სკრის დევნილთა ჩასახლებაში მოსახლეობის პრობლემების გასაშუქებლად მისულ მეცხრეარხის გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალება მამასახლისებმა არ მისცეს. მათი აგრესია მას შემდეგ გაიზარდა, რაც ერთ-ერთმა დევნილმა კამერისთან ხელისუფლების მხრიდან დახმარებების არასწორ განაწილებაზე დაიწყო საუბარი. აქტიურობით გამოირჩეოდა დავით ზუბიაშვილი, რომელიც ადგილობრივების თქმით ჩასახლების მამასახლის და ნაციონალური მოძრაობის წევრია. მე არაფერი მივიღე. ეთყობა ჩა არ გეწერა. მივიწანე და არ გაფო არ ისაქნეს, მივიწანა ქაღალდები ქალმა ისაქნა, მაგრამ მე ისა ჩემს მეტი ყველა მიიღო. შიგნიდან რემონტებს ქვიდებს, ისის გაფუჭებულია კედელი, ხელახლა აპირებენ გაკეთებას მის კედლისას. წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს ყველა.